Rusuli agresiis qolaze tsnobili msxverpli rogor tskhorobs invalidi Kalpatoni romlis potomat sakartvelos sainformatsio omi moagebina. 2008 qlis 9 avgustos goris dabombisas daqrili Kalpatonis potom mteli msoplio moiara. Qurobis chamogdebis shedegat tsetskhlis alshi gakhouli Zoya Muradovas kadrebi msoplios qvela tsamqanva televizia machvena. Dgesis ukidures gaqirobashi tskhorobs da khelisuflebis tsinikuri damokidebulebis gamosheura tsqopilia. Muradovas shuls utkhras rom omis invalidis pensia mas mkholod im shemtkhovashi daenishneboda tu omis dros Kalpatoni სხეულის რომელიმე ნაწილს დაკარგავდა. ვეღარ ვეცქერე შულო, ვეღარ ვიდა. მოუცქერენო ვიწვი და ამბობდა ხალხის შემთხვევაზე ნეუბნება. იმ კადრების ნახვას, რომლითაც მსოფლიო საქართველოსში რუსეთის აგრესია აღიარა, ზოია მურადოვა ერიდება. ომიდან 4 წლის თავზე 57 წლის ქალბატონი ხელისუფლების უყურადღებობაზე ჩივის. Არაფერი დახმარება არავისგან არა, მაგრამ ჩემს 69-ს ვწკებ. ცეთროდის როდის აღებთ პირველივე წელს, როდესაც ოპერაცია გაკეთდა და მოვითხოვე თვეტლი და მაშინ მოხდა ისე, რომ არ მოგცეს. თბილისის არხი მოვიდა, გააშუქეს და მეორე დღეს სკარებზე გაკუნით მოგვიტანეს ეტლი, რომ თქვენ თურმე ეტლი გდომებია თონა. მანამ რა ვიცი, 5 განცხადება დავწერე, იქით აქეთ ვიყავი, მაგრამ არანაირი ჯერ არ უნდა, არ ასჭირდება, ჯერ ოპერაციების უნდა მორჩეს, ესე არანაირად არ მოგცეს. 17 წლის წინ საფეიქრო ქარხანაში მიღებული ტრამვის გამო ინვალიდის სტატუსი და ყოველთვიური 70 ლარი მიიღო. ომის ინვალიდობის მისაღებად ადგილობრივ გამგეობაში მისულები კი ასე გამოისტუმრეს. ზე ვიყავი მისული მომატებაზე, მაგრამ მითხრეს არ ეკუთვნის პირველი ჯგუფის ინვალიდობა, რადგან რაღაც უნდა კონდეს მოჭრილი და მე მგონი მთელმა მსოფლიო მიწის რომ ქალს არც კუჭია, ქასკუსლი და საერთოდ წვივის ძვალიც არ აქვს და რაღა უნდა მოეჭრათ და ეს გამო უნდა მიესათ პირველი ჯგუფის ინვალიდობა არ ვიცი. ზოია მურადოვას არც ის ავიწყდება, რომ ომის შემდეგ ხელისუფლებამ კორპუსში მისი ბინაც გაარემონტა, თუმცა ვერ იგებს, რა საჭირო იყო ეზოში რუსული ჭურვებით ლითონის კონსტრუქციის დადგმა. ასკოლკებით ნუ არია წყობილი. აი ხე ვებით ნუ არია წყობილი, ვერ ვიტან. ეს ეს ერთადერთი ხედია, რომლის დანახვაც ზოია მურადოვა შეუძლია. რუსული ჭურვების ნარჩენებით დადგმული ეს სიცოცხლის ხე მას ომს ყოველდღურად ახსენებს. რომ არა ეს საბავშვო ატრაქციონი ზოია მურადოვას მსგავსად გორში ჩამოსული ყველა ადამიანისთვის სიცოცხლისა და რუსული ჭურვების ერთმანეთთან დაკავშირება ალბათ შეუძლებელი აღმოჩნდებოდა.